Compania Elite Electronics, romelis tehnikis bazarze qualaze didi savaçro kselia sakartveloshi mudmivat zrunavs, rom kartul bazarze araerti tsamqvari brendis tehnika shemoidanon, dgesdeobit kselshi 200-amde brendia tsamdgeneli da matrits kidev erti inovatsiuri brendi Insta 360 shemoverta, am konkretuli brendis shesakheb, tsvlat chveni jurnalisti Salome Chipashvili mogiqobat. Boshi, Gorenie, Samsung, Apple, Dyson, DeLonghi, Acer, Greci, Lenovo da 200-amde brendi, romelsaც kompania Elite Electronics aertianebs, kidev erti inovatsiuri brendit, Insta 360 tsazdga momxmarebis tsinashe. Compania Elite Electronics 25 წელზე მეტი არ არის მოღვაწეობს სამომხმარებლო ტექნიკის ბაზარზე. Android-ის განმავლობაში ბრენდმა არაერთი ცვლილება განიცადა, დაინერგა ახალი კონცეფციის მაღაზიები, ასევე შემუშავდა მომსახურების თანამედროვე სისტემა. ბაზრის ათვისება მოხდა მთელი საქართველოს მასშტაბით და გავხდით არაერთი მსოფლიო წამყვანი ბრენდის ავტორიზებული და ექსკლუზიური პარტნიორი საქართველოში. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მუდმივად ვანებირობთ ჩვენს ერთგულ მომხმარებელს, ყოველთვის ვცდილობთ, რომ შეთავაზოთ ახალი ტრენდული და თანამედროვე პროდუქცია, ამიტომ შემოვიტანეთ ახალი ბრენდი Insta 360, რომელიც ჩვენს მაღაზიათა ქსელში წარმოდგენილი არის action კამერებითა და აქსესუარებით. Insta's ბრენდის კამერები ქმნის მაღალი გარჩევადობის კონტენტს, შესაბამისად ის იღებს 360 გრადუსით და ფოტო და ვიდეო მასალის დამუშავების დროს შეგვიძლია ავირჩიოთ სასურველი რაკურსი. Insta 360 მუშაობს ჩვეულებრივად აპლიკაციაზე. Ეს აპლიკაცია ხელმისაწვდომი არის როგორც Android, ისე iOS სისტემის მომხმარებლებისათვის და აპლიკაცია გვეხმარება ასევე მონტაჟის დროს, როგორც ფოტო, ასევე ვიდეო მასალის შემთხვევაში. Insta 360-ის შესაძლებლობების შესახებ არაერთი საინტერესო ინფორმაციის მოძიებაა შესაძლებელი. Მათ შორის ყველაზე გამორჩეული და დასამახსოვრებელი არის ის ფაქტი, რომ 2021 წელს NASA-მ საკუთარ კვლევაში გამოიყენა Insta 360 Pro 2 და მისი საშუალებით მოხდა პირდაპირი ტრანსლაცია, როდესაც Perseverance როვერი მარსზე დაეშვა. Insta 360 Go 2 არის მსოფლიოში ყველაზე პატარა ზომის კამერა, რომლითაც შეგვიძლია რომ ჩვენი თვალის პერსპექტივით გადავიღოთ ვიდეოები. Კამერას 6 ჰერცზიანი სტაბილიზაცია აქვს, ასევე პროგრამული flow state სტაბილიზაცია, რაც გვაძლევს საშუალებას იმას, რომ მაქსიმალურად სტაბილური ვიდეო გადავიღოთ. Insta 360 X2 საუკეთესო 360 გრადუსიან კამერად არის დასახელებული და ის ორივე კამერიდან იღებს ვიდეოს იმისთვის, რომ საბოლოოდ მივიღოთ 360 გრადუსიანი 5.7K რეზოლუციის ვიდეო. Ისევე როგორც Go 2 აქაც ხდება flow state სტაბილიზაცია 6 ჰერცზიან სტაბილიზაციასთან ერთად, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ მაქსიმალურად სტაბილური ვიდეო გადავიღოთ და ასევე ამ კამერას აქვს ჰორიზონტის დაბლოკვის ფუნქცია. მას კომპლექტაციაში ტელესკოპიური ჯოხი მოყვება, რომელიც შემდგომ პროგრამულად ქრება და ასევე bullet time ჯოხი, რომლითაც შეგვიძლია რომ 360 გრადუსიანი ბრუნავ ვიდეო გადავიღოთ. ასევე ჯამში 4 მიკროფონი აქვს და 10 მეტრ სიღრმემდეა წყალგამტარი. Insta 360 One Twin Edition არის პირველი მოდულარული 360 გრადუსიანი კამერა და მისი ფუნქციონალი რეალურად დამოკიდებულია თვითონ ამ მოდებზე. შეგვიძლია დავუმაგროთ როგორც 360 გრადუსიანი მოდი, ასევე wide და ultra განიერი მოდი, ასევე როგორც წინა მოდელებს აქაც გვაქვს flow state სტაბილიზაცია თავის 6 ჰერცზიან სტაბილიზაციის სისტემასთან ერთად. შეგახსენებთ, რომ Elite Electronics აერთიანებს 23 მაღაზიას საქართველოს 15 დიდ ქალაქში და მასში 200-ამდე ბრენდის 7000-ამდე დასახელების პროდუქცია წარმოდგენილი.